2004-2012 წლებში რუსთავი-2-ის წილის გასხვისების ოპერაცია 25-ჯერ განხორციელდა. 2004 წლიდან დღემდე რუსთავი-2-ის ტელეკომპანიის წილების გასხვისება ნაციონალური მოძრაობისგან დამოუკიდებლად არასდროს მომხდარა. გასხვისებისას დოკუმენტში დაფიქსირებული თანხების გადახდა რეალურად არ ხდებოდა, განსხვავდებოდა დაფიქსირებული თანხისგან და ზოგჯერ დაუდგენელიც იყო. რუსთავი-2-ის წილების გადანაწილება 2004 წლიდან. რუსთავი-2-ის თითოეული დამფუძნებელი ჯარჯი აქიმიძე, დავით დვალი, ეროსი კიცმარიშვილი 30% ფლობდა, ნიკა ტაპატაძე კი 10%. 2004 წელს პატა კარსანიძე დვალებში მყოფი რუსთავი-2-ის 60% შეიძინა და იმავე დღეს სრულად ქიბარ ხალვაშს მიჰყიდა. 2004 წელსვე ქიბარ ხალვაშმა წილები გამოისყიდა ეროსი კიცმარიშვილისგან და ნიკა ტაპატაძისგან. ქიბარ ხალვაში და პატა კარსანიძე ოქრუაშვილთან დაახლოებული პირები იყვნენ. ქიბარ ხალვაში სხვადასხვა პერიოდში რუსთავი-2-ის წილების სხვადასხვა პროცენტს ფლობდა. 2004 წელს ქიბარ ხალვაში და თავისივე კომპანია პანორამა ჯამში 100% ფლობდა. ქიბარ ხალვაშის წილები 2004 წლიდან 2005 წლამდე 60%, 2005 წლიდან 2006 წლამდე 38%. ქიბარ ხალვაშის კომპანია პანორამას წილები 2004 წლიდან 2006 წლამდე 40%. ბეჟუაშვილების ოჯახი ქიბარ ხალვაშისგან რუსთავი-2-ის წილს 22%-ს იძენს. ბეჟუაშვილების ოჯახი სხვადასხვა პერიოდში რუსთავი-2-ის წილების სხვადასხვა პროცენტს ფლობდა რამდენიმე კომპანიის საშუალებით. საქცემენტი 22%, 2005-2006 წლები. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი 22%, 2006 წელი. 45% 2006-2008 წლები, 30% 2008-2011 წლები. Chemex International 30% 2011 წელს, ამ წლის დეკემბრამდე. წილის დანარჩენი ნაწილი 78% ხალვაშისგან ბიძინა ნიჟარაძემ შეისყიდა, დიმიტრი ქიტოშვილის დავალებით. ერთ თვეში ნიჟარაძემ წილის 23% მიჰყიდა ბეჟუაშვილებს. ნიჟარაძემ წილის დარჩენილი ნაწილი სააკაშვილის წარმომადგენელ ლევან ყარამანიშვილს მიჰყიდა. სააკაშვილი ძმები ყარამანიშვილების საშუალებით დროის სხვადასხვა პერიოდში დღემდე წილების განსხვავებულ რაოდენობას ითვლიდა. Delgado Resources ლევან ყარამანიშვილი 55%, 2006 წლის დეკემბრიდან 2007 წლის თებერვლამდე. თავად ლევან ყარამანიშვილი 90%, 2011-2012 წლებში. 50% 2012-2013 წლებში და 22% 2013 წლიდან დღემდე. გიორგი ყარამანიშვილი 40% 2012-2013 წლებში, 18% 2013 წლიდან დღემდე. ტელეკომპანია საქართველო, რომელიც ძმები ყარამანიშვილების მფლობელობაშია, ფლობს 51%-ს 2013 წლიდან დღემდე. 2007 წლის 2 თებერვალს მარშალის კუნძულებზე დარეგისტრირებულმა კომპანია გეომედია გრუპმა, რომელიც ვანო მერაბიშვილს წარმოადგენდა, შეიძინა ლევან ყარამანიშვილის კომპანიის Delgado Resources მფლობელობაში არსებული რუსთავი-2-ის წილის 55%. გეომედია გრუპი 55%-ს 2007-2008 წლებში ფლობდა. 2008 წლიდან 2009 წლამდე ის ფლობდა 40%-ს. რადგან ამ პერიოდში წილის ნაწილი მან დავით კეზერაშვილს გადაუფორმა ირაკლი ჩიქოვანის საშუალებით. ამავე დროის წილის ნაწილი კეზერაშვილს ბეჟუაშვილებმაც გადაუფორმეს. 2009 წელს კეზერაშვილს მერაბიშვილმა დანარჩენი წილიც გადასცა გიორგი გეგეშიძის კომპანია Dexon Limited-ის შუამდგომლობით. კეზერაშვილი სხვადასხვა პერიოდში რუსთავი-2-ის წილების სხვადასხვა პროცენტს ფლობდა. Dexon Limited გიორგი გეგეშიძე 70%, 2009-2011 წლები. Media Georgia 40%, Cold 4 დღე 2012 წელს. ირაკლი ჩიქოვანი 30%, 2008-2009 წლები. გიორგი გეგეშიძე 10%, 2012-2013 წლები და 9% 2013 წლიდან დღემდე. 2011 წელს ლევან ყარამანიშვილს ბეჟუაშვილებისგან დარჩენილი წილის 30% გადაეცა. კეზერაშვილმა კი 2011 წელს წილის 60% სააკაშვილს გადასცა ლევან ყარამანიშვილის საშუალებით. 2012 წელს ლევან ყარამანიშვილისგან წილის ნაწილი კვლავ კეზერაშვილმა მიიღო, რომელიც უკვე 2012 წელს კვლავ სააკაშვილს გიორგი ყარამანიშვილის საშუალებით გადაეცა. საბოლოოდ რუსთავი-2-ის ამჟამინდელი მფლობელების სია შემდეგნაირად გამოიყურება. მიხეილ სააკაშვილი ძმები ყარამანიშვილების საშუალებით 91%, დავით კეზერაშვილი გიორგი გეგეშიძისთვის გადაცემული წილით 9%, ლევან ყარამანიშვილი 22%, გიორგი ყარამანიშვილი 18%, ტელეკომპანია საქართველო
51%. გიორგი გეგეშიძე, გარდაცვალების შემდგომ მისი მეუღლე ნინო ნიჟარაძე 9%.